ეს საკმაოდ საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ ჩვენ. არა ერთხელ გვისაუბრია დასაქმებისა და განათლების კორელაციაზე, არა ერთხელ გვისაუბრია იმასთან დაკავშირებით, რომ ბიზნესის ხშირ შემთხვევაში განიცდის კადრების დეფიციტის გამონაკლისიდან, რომ არ აქვს ათანადო პროფესიული შევსება, მიუხედავად იმისა, რომ ერთის მხრივ უმუშევრობა არის ქვეყნის გამოწვევა, მეორის მხრივ სხვადასხვა ტიპის კვლევებში, მათ შორის ბაგის ბიზნეს ასოციაციის კვლევაში, ბიზნესი მუდმივად საუბრობს კვალიფიციური კადრების დეფიციტზე და ერთ-ერთ გამოსავლად ძალიან ხშირ შემთხვევაში სახელდება პროფესიული განათლების ხელშეწყობა და პროფესიული განათლების მიმართულება. უნდა აღინიშნოს, რომ ამ კუთხით გამორჩეული ლიდერია Tegeta Holding-ი, რომელიც მთლიანად რეგიონში პროფესიული განათლების მიმართულებით საკმაოდ აქტიურად მონაწილეობს. არაერთი საერთაშორისო ტრენინგის ორგანიზატორია და განმახორციელებელია Tegeta Holding-ი, როგორც საქართველოში, ისე საქართველოს ფარგლებს გარეთ. ზოგადად პროფესიული განათლების მიმართულებით სწავლება შეეხება ხოლმე როგორც Tegeta Holding-ი, ისე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ პარტნიორი კომპანიების კადრებსაც კი აი მხოლოდ პირველ კვარტალში 15 საერთაშორისო ტრენინგს უმასპინძლა Tegeta Holding-მა და 150-მდე მონაწილე იყო ჩართული ამ პროცესში. გასულ წელს მხოლოდ საერთაშორისო ტრენინგების რაოდენობა 50-ს გადააჭარბა, თუმცა მეტი მე რომ არ ვისაუბრო ამ თემაზე, ჯობს Tegeta აკადემიის დირექტორს ოთარ სიხარულიძეს თან გავაგზავნოთ საუბარი. ოთარ, მადლობა მობრძანებისათვის. საინტერესო თემაზე ვსაუბრობ Tegeta აკადემია მართლაც გამორჩეულია, მე ვფიქრობ ზოგადად ინოვაციური მიდგომაა ბიზნესისთვის, თუმცა სამხედრო ჰოლდინგისთვის, მით უმეტეს თუმცა პარტნიორ კომპანიებთან ერთადაც მუშაობთ. მსგავსი კონცეფცია. პირველ რიგში მინდა აი ბოლოს სიახლესთან დაკავშირებით გითხოთ, რასაც ვეცნობოდი, ეს იყო Porsche Central Eastern Europe-თან თქვენი თანამშრომლობა. ამ კუთხით სატესტო ტრენინგებიც იყო ამასთან დაკავშირებით. აი რა ითვალისწინებს ჯამში ეს თანამშრომლობა, ეს ტრენინგები და რატო გადაწყდა მიმართულებით გაძლიერება მუშაობის? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის. ამ მიმართულებით რომ ვისაუბროთ, ზოგადად ჩვენ წლების განმავლობაში ვატარებთ სხვადასხვა ტიპის საერთაშორისო ტრენინგს. იქენა გამომდინარე რომ Tegeta Holding-ი წარმოადგენს 300-ზე მეტ საერთაშორისო ბრენდს და თითქმის ყველა საერთაშორისო ბრენდს აქვს თავისი ტრენინგ ცენტრი. ერთ-ერთი მიმართულება, რაც არის Porsche-ს ტრენინგ ცენტრთან თანამშრომლობა, Porsche-ს აქვს თავისი უნიკალური სტანდარტი, განსაკუთრებით მექანიკოსების მიხედვით აქვს თავისი რანგირება და სწორედ ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ გავხდეთ რეგიონალური ჰაბი. სწორედ ამისთვის სატესტო ტრენინგები ჩატარდა საქართველოში პირველ კვარტალში და უზბეკეთში. რაკი პოზიტიური შეფასება დავიმსახურეთ, უკვე მესამე კვარტალში დაგეგმილია სხვადასხვა ტიპის ტრენინგები ელექტრომობილების მიმართულებით, ძრავის მიმართულებით, სავალი ნაწილის მიმართულებით და შესაბამისად აქ უკვე საუბარია იმაზე, რომ ჩვენ არამხოლოდ ვითანამშრომლობთ Porsche-სთან როგორც ჩვენი სტაფის გადამზადების მიმართულებით, არამედ რეგიონში არსებული ქვეყნებიდან. მაგალითად, წინა ტრენინგზე იყვნენ წარმომადგენლები უზბეკეთიდან, ისრაელიდან, მოლდოვიდან, საკმაოდ კარგად ჩაიარა პროცესმა. ასევე უკვე ბოლო ორი წლის განმავლობაში წამოვიდა ესეთი ტენდენცია, რომ ადრე ჩვენ პარტნიორებთან თანამშრომლობდით მხოლოდ ინდივიდუალური ტრენინგების მიმართულებით, წელს და შარშან უკვე დავიწყეთ მუშაობა აი სატრენინგო ჰაბის მიმართულებით. ერთი არის Porsche, როგორც უკვე მოგახსენეთ, ხოლო მეორე საინტერესო მიმართულება არის Mani, გერმანული ავტოგიგანტი. მსუბუქების მიმართულება არ აქვს, მაგრამ სატვირთოები და ავტობუსების მიმართულება ჩვენ Mani-ს დუბაის აკადემიასთან ასევე თანამშრომლობთ და უკვე ივლისის თვეში იმართება აი სატრენინგო ჰაბის ფარგლებში იმართება პირველი საერთაშორისო ტრენინგი, სადაც ასევე რეგიონის წარმომადგენლებიც იქნებიან წარმოდგენილი. ჩვენ ასევე ვთქვით, რომ ამ ყველა ტრენინგს ჩართულია პარტნიორის მოწვეული ტრენერი, თუმცა ჩვენ ასევე ჩვენი აკადემიის თავსაც ამზადებ ტრენერებს და ამით ვცდილობთ რომ აღნიშნული ცოდნა ასევე დარჩეს ქვეყანაში და შემდგომ შევძლოთ ამის გაზიარება. ჯამში ეს ყველაფერი, ანუ პროფესიული განათლება ან კუთხით რაც მონაწილეები იღებენ შემდგომ საქმიანობაში, ანუ აღარ უწევთ დამატებით რაღაცა სხვა, ეს არის თავარი მიზანი ამ ყველაფრის, როცა თავის დროზე Tegeta აკადემია დაარსდა, ყველა ბრენდს აქვს თავისი უნიკალური მოთხოვნა, სერვისის მიმართულებით თუ გაყიდვების მიმართულებით. შესაბამისად, საერთაშორისო ბრენდებთან თანამშრომლობა გვადგება, იქიდან გამომდინარე, რომ ვიღებთ მათ ყველაზე ახალ თანამედროვე პრაქტიკას. შესაბამისად, ეს არის თავარი ბენეფიტი ამ ყველაფერს. აუცილებლად მინდა აღვნიშნო Tegeta-ს ჰაბის ნაწილი ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფერში ლიდერობს ამ კუთხით და აუცილებლად მინდა აღვნიშნო Tegeta ქალებისთვის პროგრამა, Tegeta აკადემიის, რაც ასევე გამორჩეულია და ბიზნესობრივია. ეს იყო მოსწავლე მექანიკოსების მომზადების პროგრამა, რომელიც არის უფასო, ხომ, დაინტერესებული ქალებისთვის ამ შემთხვევაში. აი, კიდევ უფრო დეტალურად რომ გითხრათ, აი, რატომ ქალები, რატომ გამოვარჩიეთ? რატომ გამოვარჩიეთ ქალები? მიზეზი ერთ-ერთი რაც არის, არის რომ ეს არ მომიცხადე.
ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ პრაქტიკა რას გაგვაჩნია უკვე, იმიტომ რომ ეს პროექტი ამ ხელ მასშტაბი ადრე არ ქონდა, თუმცა ადრე სახორციელებდით და ყავს საკმაოდ წარმატებული მაგალითები, როგორც სატვირთო მიმართულებით, ასე მსუბუქი მიმართულებით, დასაქმებულებიც არიან ჩვენთან, საკმაოდ კარგი პროგრესია აქვთ ამ მიმართულებით. შესაბამისად, ჩვენ ახლა გადავწყვიტეთ, თეგეტაში გვაქვს ბევრი დასაქმების პროექტი, ერთ-ერთი არის დაიწყე კარიერა თეგეტაში და ახლა გვინდოდა ინდივიდუალურად გაგვეკეთებინა ქალბატონებისთვის და ამ ეტაპზეც მიმდინარეობს შერჩევის პროცესი და ვფიქრობთ, რომ დაახლოებით პროცესი ეს კონკრეტულად ფიქსირებული არ არის. შესაძლებელია სხვაზე როგორც სატვირთო მიმართულებით, ასევე მსუბუქი მიმართულებით დასაქმების კურსებიც პირდაპირ პროპორციულად განსხვავდება ერთმანეთისგან, 6-დან 1 წლამდე გრძელდება და შესაბამისად დაახლოებით ლიმიტირებული არ არის ადგილების რაოდენობა. ეხლა მიმდინარეობს შერჩევის პროცესი და ვთვლით, რომ საკმაოდ წარმატებით ჩაივლის, იქიდან გამომდინარე უკვე გვაქვს ამის ნათელი მაგალითები, მათი კონცენტრაციის უნარი ეხმარებათ ავტომობილების შეკეთებაში. ეს არის დაგმარება, რომ ეს წარმატებული ნაწილი იქნება აუცილებელი. და აუცილებლად მინდა გითხოთ ელექტროთან თეგეტა აკადემიის თანამშრომლობას დაკავშირებით. ეს არის ოფიციალური და ექსკლუზიური წარმომადგენლობა და გაქვთ ონლაინ პლატფორმა USAID-ის ხელშეწყვეტა. რას თვალისწინებს უფრო ზუსტად? აღნიშნული პლატფორმაზე მუშაობა ჩვენ 2 წლის წინ დაიწყეთ USAID-ის დახმარებით. აღნიშნული პლატფორმა არის ევროპული, კონკრეტულად ჰოლანდიური, რაც გულისხმობს იმას, რომ ეს არის ყველაფერი ერთ სივრცეში პრინციპით, ავტო ინდუსტრიის ირგვლივ. ჩვენ გადავთარგმნეთ თითქმის სრული პლატფორმა და თეგეტა ჰოლდინგის თანამშრომლებს და არამხოლოდ თეგეტა ჰოლდინგის თანამშრომლებს საშუალება მივეცით სტომა ქონდათ აღნიშნულ პლატფორმასთან. ელექტუდი ყველა ევროპულ უნივერსიტეტში თუ პროფესიულ კოლეჯში გამოყენებულია როგორც სასწავლო ინსტრუმენტი და ეს არის დამატებითი ბენეფიტი სტუდენტისთვის და მასწავლებლისთვის, იმიტომ რომ მასწავლებლებს ლაივ რეჟიმში შეუძლია თვალი ადევნოს სტუდენტის პროგრესს და შემდეგ კონკრეტული აქცენტი გააკეთოს. ჯამში ჩვენ ასევე არ ვთვლით, რომ ეს მგინდა მხოლოდ თეგეტა აკადემიისთვის იყოს და თეგეტა ჰოლდინგისთვის და შესაბამისად უკვე 5 კოლეჯთან მქონდა გაცნობიტი ხასიათის შეხვედრა, ასევე საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთანაც თანამშრომლობთ, რომ მათ გადავცეთ ელექტუდი და უკვე ბათუმის ლოკაციაზე შემდეგ როცა ვისაუბრებთ ელექტუდის კლასრუმის მოწყობას გეგმავთ, სადაც უკვე ელექტუდის სასწავლო სტენდები იქნება წარმოდგენილი და არამხოლოდ სოფტი. კი ბატონო, ბოლოს აი ძალიან უკეთ თუ შეიძლება დამსაქმებელი პროფესიული განათლებისთვის USAID-თან და ტრანსპორტთან კიდევ ერთი პროექტი ის შესახებაც რომ გვითხრათ, რა ზეა მნიშვნელოვანია. კი ბატონო, ეს გულისხმობს იმას, რომ ჩვენ დასავლეთში ვამატებთ ორ ლოკაციას, ბათუმში და ფოთში, სადაც ჯამში ჯამურად თუ შევხედავთ, იქნება განხორციელებული 14 პროგრამა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აქ ის მომენტი, რომ ჩვენ საპორტო მიმართულებაში შევდივართ სატრენინგო კუთხით და ჩვენი პარტნიორი იქნება ტრანსფორდი, ფეისბუქის შილობილი კომპანია, სადაც საპორტო და სამშენებლო ტექნიკაზე სრულ სპექს დავუფარავთ თანამედროვე სიმულატორის მეშვეობით, ხოლო ბათუმის ლოკაციაზე წარმოდგენილი იქნება მსუბუქი სატვირთო და სპეს ტექნიკის შეკეთების მიმართულება და ასევე საქართველოში, ასე ვთქვათ, შევქმნით ახალ პროფესიას, ეს იქნება გაყიდვების კონსულტანტი მსუბუქების და სატვირთო მიმართულებით. ჩვენი ძალიან დიდი მადლობა ბატონო, რომ სტუმრობისთვის. მადლობა, წარმატებას გისურვებთ.